გამარჯობა, მეგობრებო. არხის გამომწერებო, გაიხარხო. კიდევ ერთი კულინარიული ვიდეო ჩავწეროთ. ამ შემთხვევაში გავაკეთოთ ლაზური საჭმელი. ქვია თავა. არ ვიცი თავა რას ნიშნავს ლაზურად, თავი რამე, არ ვიცი. ლაზები მაგარი ხალხი არიან, ჩვენი ძმები არიან, პროს თურქეთის ტერიტორიაზე მოყვნენ, ენას არ აკარგავენ. მუსულმანები კი გახდნენ, ზოგი კი ქრისტიანია, მაგრამ ლაზური სამზარეულო არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი თევზის კერძები აქვთ. ჩვენგან გასხვავდება, რა საქართველოში რა თევზის კერძი აქვს? ერთი ცოცხალი, მოხარშული თევზი, ლოქო ქიზმარში და ტარანა, გურული. კაღლის ფოთოლში დამთავრდა. თევზის გაკეთებას არც მე არ ვაპირებ. ლაზებს აქვს ძალიან საინტერესო საჭმელი, ქვია თავა. ძალიან ადვილად კეთდება რა, ანუ რაღაცა ქოთანივით რაღაცა გინდათ, ან ქვაბი, მაგას ნიშნობა, ამ შემთხვევაში ესა მაქვს სულგუნი, ყველი და აჯიკა. აჯიკა თუ მარილიანია, მაშინ მარილი არ გინდათ. თუ მარილოა, მაშინ ცოტა მარილი უნდა გაუკეთოთ გემონებით. დანარჩენი ამას არაფერი არ უნდა. კეთდება აი ესე. ჭურჭლიდან გამომდინარე რამდენიცა გაქვთ. სხვათა შორის ესეც მაგარი მსუყე საჭმელია რა. კარაქს, სახლის კარაქი უნდა იყოს. აი ამდენი, მეც აღარ გაუკეთებ ამას. დანარჩენი კარაქი გადავდოთ. აი ესე. აი ესე. და კარაქს შევდგავთ ახლა. ცეცხლში. ისეთი ამინდი ახლა ტყეში რო. მაგარი ამინდი დაგვემთხო. კარაქი უნდა გავატროთ რა. აი ესე. და დავთოთ. სანამ კარაქი გადნება. მივხედოთ ყველს. ყველი უნდა იყოს სულგუნი, სასურველი ახლა. თუ სულგუნი არა გაქვთ. სხვა ყველი შეგიძლიათ იხმაროთ, მაგრამ სასრულია სულგუნი. სულგუნს დაჭრით არც ისე დიდ ნაჭრებად რა. აი ესე. ჯერ გემო გაუსინჯო ამას რანერია. როგორც მოველოდი, მარილი აქვს ცოტა. ესეც ესე დაიჭრება. არ დაკუწოთ ახლა ძალიან. უბრალოდ სულგუნი ესე დაჭერით. აი ესე. მალე კეთდება. მეტი არ აჭირდება რა. ეს დაჭირ სულგუნს მე ზემოდან. აჯიკას. მოდი აბა გემო გაუშვით. მენგრეანსკი. მეგრული აჯიკა. ამას ჩვენ წავუსვევთ აჯიკას. აი ესე. და ვეცადოთ რომ ყველა ნაწილზე თანაბრად წაესვას. რო აჯიკამ თავისი სუნელების გემო გადასცეს ყველს. მე ეს უყოლაფერო კარაქთან ერთად ჩადნება.
გაიყოს მაგარი საჭმელი. აი ეს. ეხლა მთლა თავსაც ნუ დაიტანჯოთ. ხა ტყეში ვარ და ხელები მაქვს ჭუჭყიანი, არ მინდა რომ ხელები მოკიდო და რაღაცა. ნუ ჭუჭყიანი როგო რა? საშუალება მაქვს რომ ისე წაუსხო რომ ხელები არ მოკიდო ამას. ეს. ნუ ეხლა აჯიკითაც ნუ გაერთობი და ძალიან ნუ იმას იზავთ, რა ქვია. ერთი ერთზე კი არ გაუკეთო დაჭიკა. აი უბრალოდ ისე რომ ყველის ყველა ნაწილი იყოს აჭიკიანი. თეთრი ადგილი არ დატოხოთ. ერთადერთი ხალხი გამოგვადგო ქართველებს ლაზები, ვინც მეზღვაურები იყვნენ, გადიოდნენ ზღვაში. ქართველები მეზღვაურები რატო არ იყვნენ და მეზღვაური ხალხია. ძალიან გული მკივარო რაღაცნაირად თითქოს უცხოები გახდნენ ჩვენთვის რა. არა და სუფთა ქართველები არიან ჩვენი ჯიშის ხალხია რა. და მაგათ კულტურას თუ შევეხებით და კულტურას როგორ კულტურა ერთი გვაქვს, მაგრამ მაგათ იმას თუ შევეხებით, რა ქვია, სამზარეულოს იყოს აქ. მაგათ სამზარეულოს თუ შევეხებით, ჩავიხედო აბა ის კარახი რა მდგომარეობაშია, ჯერ არ გამდნარა. კარაქს როგორც იტყვიან ხოლმე, უნდა ისქნათ, რა ქვია. უნდა გადადეს სუნთლიანად და ფერი უნდა შეიცვალოს. იმედი ამას გააკეთებ, ძალიან ადვილი გასაკეთებელი ხო ნახეთ ეს დავჭერი. იმას ეხლა გავადნობ, დროის ამბავია რა, მაგის გადნობა კარაქის. თან სახლის კარაქია და სულგუნიც არის ძალიან გემრიელი. ამოვარჩევთ რა. მაღაზი ძალიან ბევრია დამოკიდებული, რანაირი კარახისგან და რანაირი ყველისგან გააკეთებთ თვითონ ამ კერძს. აკეთე მე სწრაფად, აი კაც სახში მოვიდა, დაჯდა. უცებ გაუკეთეს, დაჯდა, ჭამადა, არის ძალიან ნოყიერი. ეხლა დაველოდოთ მაგის გადნობას, კარგად ფერი შეიცვალოს. ჩავყაროთ და ვნახოთ რა გამოვიდა. მაშასე მეგობრებო, ჩავიხედოთ ერთი იქ რა ხდება. დადანა უკვე. ფრილად კამერა დაგვიტანე. დადანა უკვე ეგ ამბავი და რასაც ქვია კამისა რა ქვია. კარაქი უკვე შეგნი თოხთოხებს. მოდი დავიწყოთ ყველის შეგნით ჩატვირთვა. უშენდე დავატირე. ოჰო, როგორ წახე. ნახევარი თავა, მაგრამ არა უშავს. ჩვენ ღორები არა ვართ. ესე. და აი ესე. ამ ყველაფერს მე დავაფაროთ სახურავი და რამოდენიმე წუთი, 3 წუთი გავაჩერებთ. 3 წუთის შემდეგ ამოვიღოთ და გავშინჯოთ რა გამოვიდა. ესე მეგობრებო, 3 წუთი გავიდა. ჩავხედოთ რა ხდება შიგნით. აჰა. ეს უკვე მოიხარშა. ამას მეტი ჭამის მეტი არაფერი აღარ უნდა. ამოვიღოთ აქეთ და ეს თიხას მაგო მუღამის აქვს რო. ახე შეგინდან ეს უნდა მიაქციოთ ყურადღება, რომ ეს უნდა ესე იწელებოთ ეს. მოდი აბა ეხლა გავშინჯოთ. ძალიან, აი როგორ გითხრათ რა, ძალიან არაჩვეულებრივი კერძია რა.
სუნი აქ აი რა ვიცი რა. ხა რა ვქნათ, მოკლედეს მაკრატელი უნდა კონდეთ როგორც ეთყობა რო. აი ესა. როგორღაც აა გავწყვიტე. აა გავსინჯოთ. Кем уок? А. Это сабар цалки. Цария. Да. მინდა გითხრათ რომ არის ძალიან მსუყე, წარმოდგენს წვენი რაც არის, არის უკარაკი. ამ კარაკში ჩამდარი სულგუნი. და მაჯიკის გემო იგრძნობა რა. აი როგორ გითხრათ, აი ეს რაც გავაკეთე. ორ კაცს მაგრა დაანაყრებს რა. სადმე სალაშქრო თუ ხარ და მუცელი არ გინდა ამოიყუროთ რომ სასერულოდ. აი ესეთი რამე გააკეთეთ, ოღონდ თუმწარი არ გიყვართ. აჯიკა ჯერ გასინჯეთ ნახეთ რანაირია. როგორ გითხრათ რა. თავა. თავა არის ძალიან გემრიელი და ყველაზე მთავარი რაც არის არის აი უკიდურესად ნოყიერი. გენას ვარც. მოდი. წმებო. მე ალკოჰოლის რეკლამას არ ვეწევი, უბრალოდ ლაზები ჩვენი ძმები რო არ ვადგზელო ექსახნი არ გამოვა. ღვინ ვარი ქართლის. მოკლედ შემოხედოთ ერთმანეთს. ლაზური კერძი აჯიკით, მეგრული აჯიკით გააკეთებული და ქართლის ღვინი დარესული და კახური პურიც აყვია. ლაზებს გაუმარჯოს, ჩვენ ჯიშთა მოდგმას გაუმარჯოს, ჩვენ ჯილაკს გაუმარჯოს. ღმერთმა დაგლოსოს და გაგვაძლიეროს, ღმერთმა გონება მოგცოს. ხუშა გენაც ვარ. ეთ ლუკმასაც დავაყოლებ და შიგით ნახეთ უბრალოდ რანაირია ხალხო რა. როგორ იწელება. აი. აი ეს როგორ უნდა. რაღაც ტექნოლოგია გინდათ რა რო. აი ესეთი რაღაცა გააკეთოთ ხოლმე რო. ოდი პიდაპი ტოტი და შევჭამ ბევრი ვარ გავახო. მაგარია. ვიყურეთ მეგობრებო. კარგად ვზადდებოდეთ, არხი გამოიწერეთ. შემდეგ ვიდეომდე.